Ოზურგეთის მუნიციპალიტეტში მდინარე ნატანებიდან სასარგებლო წიაღისეულის უკონტროლო მოპოვებას აპროტესტებს ნაციონალური მოძრაობა. მათ თქმით, მდინარიდან უკვე თვეზე მეტი ინერტული მასალა მოაქვთ. ოპოზიცია ეკოლოგიურ კატასტროფაზე მიუთითებს, მათ ლიცენზიის შეჩერების მოთხოვნით ეკონომიკის სამინისტროს უკვე მიმართეს, თუმცა ეკონომიკის სამინისტრომ საექსპერტო დასკვნა არ გაითვალისწინა და ლიცენზია მაინც გასცა. ისინი ამ საკითხთან დაკავშირებით სამართლებრივ დავასაც აანონსებენ. ამ ადამიანების ფინანსური ინტერესების სასარგებლოდ ხდება მდინარე ნატანების ხეობის აოხრება. ამ ადამიანებს აქ ეგრეთ წოდებულ დამლაგებლად ადგილზე ყავთ დავით გოლიაძე. ადამიანის ფოტო არ იძებნება მისი საქმიანობიდან გამომდინარე. მოგეხსენება, დავით გოლიაძე არის სუსის ODR-ი და ის არის დამლაგებელი როგორც კრიმინალური სამყაროს წარმომადგენლებთან, ასევე ასე ვთქვათ, ცდილობს რომ ადგილობრივებთანაც მოვიპოვეთ ექსპერტების დასკვნები, რომლებიც არის სასარგებლო წიაღისეულის მართვის დეპარტამენტის მიერ გაცემული, სადაც ცალსახად შავით თეთრზე წერია, რომ ამ კონკრეტულ ხეობაში ამ მასშტაბის ქვაღორღის ამოღება არის მიუღებელი, მაგრამ სამწუხაროდ ეკონომიკის სამინისტრო დადგა არა ხალხის, არამედ თალაკვაძეების მხარეს და უარი გვითხრეს ამ ლიცენზიის შეჩერებაზე.